Ну, პირველ რიგში მინდა ვისარგებლოთ თქვენი ეთერით და მწუხარება გამოთქვა მომხდარ ტრაგედიასთან დაკავშირებით, სამძიმრო გარდაცვლილი პირების ოჯახის წევრებს. Ანუ რაც შეეხება მშენებლობასთან დაკავშირებით, ძალიან დიდი და კომპლექსური პრობლემა, ანუ ეს მიშენებები და შენებები ქალაქში, ხედავთ, რომ ყველა ფეხის ნაბიჯზე არის მსგავსი მიშენება ან დაშენება, რომელიც ანუ ფაქტობრივად ერთი შეხედვითაც კი ჩანს, რომ ადამიანის სიცოცხლეს და ჯანმრთელობას უქმნის საფრთხეს. ანუ რაზეც შესაბამისი რეაგირება უნდა მოხდეს და გულგრილად არც ერთი მოქალაქე არ უნდა მიუდგეს ამ საკითხს, რეაგირება არის ის, რომ უნდა მიმართოს შესაბამის სამსახურს. შესაბამის სამსახური აქ არის მუნიციპალური ინსპექცია, რომელიც უფლებამოსილია სამშენებლო კანონდარღვევასთან დაკავშირებით მოახდინოს, ანუ ადმინისტრაციული სამართა დარღვევა მოახდინოს შესაბამისი რეაგირება. ანუ ფაქტთან დაკავშირებით დაიდენტიფიცირდეს ეს მიმდებარე მიშენება ან დაშენება არის თუ არა ნებართვის გარეშე, ნებართვის გარეშე თუ არის, ამ შემთხვევაში მოახდინოს სათანადო ზომების მიღება, მითითება მისცეს, დემონტაჟთან დაკავშირებით მოახდინოს რეაგირება, ასევე ადმინისტრაციული პასუხისმგებლობა დააკისროს ამ პირს. ანუ ეს რეაგირება უნდა იყოს ეფექტური, იმიტომ რომ არაეფექტური რეაგირება და დაგვიანებული რეაგირებას შესაძლებელია რომ ძალიან ცუდი შედეგი მოყვეს ამ მიმართულებით, მაგრამ პრობლემა არის ის, რომ ანუ მუნიციპალური ინსპექციის სამსახურს შეუძლია დაიდენტიფიცირდეს გარეთ, ანუ მიმდებარე მშენებლობები, რაზეც ანუ თვალხილულია და რასთან დაკავშირებით შეუძლია რომ მასზე მოახდინოს რეაგირება და ანუ ასეთ შემთხვევაში მოქალაქეებმაც უნდა მიაწოდონ შესაბამისი ინფორმაცია მუნიციპალური ინსპექციის სამსახურს. მაგრამ პრობლემური არის ის, რომ როცა ანუ კერძო საკუთრებაში შევდივართ, ნუ ეს არის კერძო საკუთრებაში შესვლა, ვერავინ ვერ შევა კერძო საკუთრებაში სასამართლო განჩინების გარეშე, ანუ ეს კერძო საკუთრების ხელყოფა გამოვა ასეთ შემთხვევაში, რაც არის პრობლემური. ამ მიმართულებით, ანუ როგორც ჩემი რიგით იურისტის მოსაზრებაა, რომ ანუ იმ არსებული რეალობის გათვალისწინებით, რა პრობლემური მდგომარეობაცაა ქალაქში, აუცილებელია ამ მიმართულებით კანონმდებლობის დახვეწა, დაკონკრეტება და უფრო მოქნილი და ეფექტური უნდა გახდეს. ბინათ მესაკუთრეთ ამ ხანაგობა, სადაც საკმაო პასუხისმგებლობა გააჩნია, რომელიც ჩვენთან ეს ინსტიტუტი არ არის სამწუხაროდ კარგად განვითარებული, ბინათ ანუ იმ პასუხისმგებლობას ბინათ მესაკუთრეთ ამ ხანაგობის თავმჯდომარეები ვერ გზნობენ, რა პასუხისმგებლობაც გააჩნია ბინათ მესაკუთრეთ ამ ხანაგობას. ბინათ მესაკუთრეთ ამ ხანაგობა ანუ გაერთიანება მრავალბინიან საცხოვრებელ სახლში, რომელსაც ყავს თავმჯდომარე და ანუ საერთო სარგებლობაში არსებულ ქონებებს ხდება განკარგვა, ან დაუშვათ ფართის შეცვლაზე გაერთიანებასთან მიმართებაში, ან საერთო სარგებლობის ქონებასთან მიმართებაში, სხვადასხვა სახის მანიპულაციების განხორციელებაში აუცილებელია ბინათ მესაკუთრეთ ამ ხანაგობის თანხმობა. სხვა შემთხვევაში ვერ მოხდება. თუმცა ეს ჩვენთან ძალიან ცუდად მუშაობს ეს ინსტიტუტი, ანუ არ არის კარგად განვითარებული, ვერაც ცნობიერები ბინათ მესაკუთრეთ ამ ხანაგობის თავმჯდომარეები იმ პასუხისმგებლობას, რაც პასუხისმგებლობაც მას გააჩნია. ხშირი არის შემთხვევები, როცა ანუ პრობლემა იმაზე ხელმოწერა იყო, არ იყო ხელმოწერა, ანუ ეს არის ძალიან დიდი პრობლემა და ანუ ეს თვითონ ბინათ მესაკუთრეთ ამ ხანაგობის პრობლემა, ანუ არ არის ეს ინსტიტუტი კარგად განვითარებული ჩვენს რეალობაში, რაც საკმაოდ დიდ პრობლემას ქმნის. ის რომ რაღაც კონსტრუქცია შეუცვლით და ანუ ამაზე და ეგ არაფერს ანუ არ გამოიწვევს და უშუალოდ არ შენობა შენებლობა არ ჩამოვარდეს, ანუ ესეთი რაღაცები პირიქით, ეს უნდა დარეგულირდეს, ისიც კი უნდა დარეგულირდეს, რა იმის საშუალებებს გამოიყენებს გასამაგრებლად, თუნდაც რა კონსტრუქციას, რა ხარისხის რკინას გამოიყენებს, რა ხარისხის ცემენტს გამოიყენებს, ესეც კი დეტალურად უნდა იყოს გაწერილი და ესეც ანუ რაც დღესდღეობით არ ხდება, ამის დეტალურად გაწერა, უბრალოდ პროექტის წარდგენა ხდება და ანუ ამ პროექტის შეთანხმება ხდება. ანუ ესეც დეტალურად არის გასაწერი და კვალიფიციური კადრები, ანუ რაც პრობლემურია ამ კვალიფიციურ კადრებთან დაკავშირებით ამ მიმართულებითაც. და ეს არის უბრალოდ მანკიერი პრაქტიკა და ვერ ვაცნობიერებთ მოქალაქეები იმას, რომ რა შეიძლება გამოიწვიოს ამ ყველაფერმა, აი ცვლილებებმა.